ზოგადად პირველი დამოუკიდებლობის ბაზისი გავიგოთ, თუ რამდენად იყო მზად საზოგადოება ამისთვის, შევაფასოთ პრაქტიკა, ერთი აცხადებ დამოუკიდებლობას არც დემოკრატიულ რესპუბლიკას და რამდენად წარმატებული იყო თუ წარუმატებელი, და ასევე რომ ვთქვათ, ვაჩვენოთ რამდენად დიდი სიცარიელეები გვაქვს ამ პერიოდის კვლევასა და გააზრებაში. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის საკმაოდ მოკლე პერიოდი, 3 წელი და მაქსიმუმ 4, იმიტომ რომ წესით ათვლა უნდა დავიწყოთ 1917 წლიდან, რუსეთის იმპერიის დაცემიდან თავის გარდამავალი დროებითი პერიოდით, ამის ცოდნის და კვლევის გარეშე შეუძლებელია რესპუბლიკის დაარსების და მერე მის განვითარების დინამიკის გაგება, და საბოლოო ჯამში შეგვიძლია შევაფასოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მხარე მაშინდელი საზოგადოების, ვთქვათ, ყოველდღიურობის, ეს არის თანამონაწილეობის კულტურა, პოლიტიკური განვითარების კულტურა და თვითმმართველობის კულტურა. ჩვენ ამ თემით დაინტერესება დავიწყეთ რამდენიმე წლის უკან, ერთდროულად სხვადასხვა მიმართულებით. პირველი იმპულსი იყო ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია და ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს და კადრებიც ერთმანეთშია გადასვლილი, არის სათემო განვითარების ცენტრი, რომელსაც ჰქონდა მუდმივად აი ეს პროექტები და მცდელობები, რომ რეგიონებში, სოფლებში ემუშავა, წაეხალისებინა იქ ცხოვრები ადამიანები, რომ აი თვითორგანიზებისკენ გარკვეული ნაბიჯები გადაედგათ. და მუდმივად, როდესაც ეს ძინა პრობლემები არსებობს დღემდე თვითმმართველობის მიმართულებით, იყო ესეთი არგუმენტები ისმოდა თვითონ მოსახლეობის მხრიდან და შემდეგ უკვე ხელისუფლებას, როდესაც თავს არიდებდა დეცენტრალიზაციას და თვითმმართველობებისთვის უფრო ფართო უფლებების გადაცემას, აი ესეთი არგუმენტები ისმის, რომ ჩვენ არ ვართ ამისთვის მზად, ერთი, და მეორე, ეს არის ჩვენთვის უცხო, ჩვენ არ გვაქვს ასე ვთქვათ ისტორიული გამოცდილება და კულტურა თვითმმართველობის, ეს არის ახალი რაღაც დასავლური მოდელები, მისი ესე აღება და გადმოვლენა ჩვენთან არ გამოვა, ამიტომ რომ ასე ვთქვათ მენტალურად მიუღებელია ეს ჩვენთვის და ამის არანაირი გამოცდილება არ გვაქვს. ამის გამო ქონდა გარკვეულწილად კითხვა და სტიმული, რომ მართლა გაგვეხედა უკან, გასაგებია, რომ საბჭოთა პერიოდში ეს არ იყო, სულ სხვა ტიპის საზოგადოება არსებობდა, სულ სხვა მართვის სისტემა და მოდელი, მაგრამ რა იყო მანამდე? თუნდაც ამას შევხედოთ და მერე ვისაუბროთ, გვაქვს თუ არა ისტორიული ფონი, გვაქვს თუ არა ისტორიული ფონი. და ჩვენი კვლევების პირველი მიმართულება იყო გვენახა რა ხდება ქართულ საზოგადოებაში 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან განსაკუთრებით 1917 წლამდე, როდესაც რუსეთის იმპერია იშლება. რას აკეთებს თვითონ საზოგადოება საკუთარი მოთხოვნილებების, საკუთარი მისწრაფებების დასაკმაყოფილებლად? ვიცით, რომ ამ დროს არის რუსეთის იმპერია, რუსეთის იმპერია არის, ასე ვთქვათ, კლასიკური და უკვე ჩამორჩენილი ტიპის იმპერია 19 საუკუნის მეორე ნახევრისთვის. 1860-იან წლებში იყო მცდელობა განვითარების, რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე მეორემ განახორციელა ძალიან ბევრი საინტერესო, ბევრიც არა, რამდენიმე ფუნდამენტური რეფორმა, რაც მიზნად ისახავდა გარკვეულწილად გათანამედროვეობას ამ იმპერიის, თუმცა მისი, ასე ვთქვათ, მკვლელობის შემდეგ მომდევნო იმპერატორები და მთელი სისტემა დაადგა პირიქით კაცრი კონტროლის და რუსიფიკაციის გზას. და ამ სახელმწიფოს არაფრით არ მოსწონდა, არაფრით არ უთანაგრძნობდა სხვაერების, არარუსიერების განსაკუთრებით მისწრაფებებს, რომ განვითარებულიყო მათი ეროვნული კულტურა, ესწავლათ თვითმმართველობის ელემენტარული, ასე ვთქვათ, წესები, ქონოდათ ამის ინსტიტუციური გარემო, რამდენადაც მუდმივად ეშინოდა მას, რომ ეს არის შეუქცევადი პროცესი, რაც მიდის შემდეგ სეპარაციამდე, ანუ გამოყოფამდე, ერის მიერ გაცნობიერებამდე, რომ მას შეუძლია თავი თვითონ მოიგვაროს საკუთარი წვილმანი და ფუნდამენტური პრობლემები, მაშინ რატომ შეიძლება მას რუსეთის იმპერია? და არა მხოლოდ ეს, თვითონ რუსი ერის და რუსული საზოგადოების შიგნითაც ასეთი ტენდენციები მუდმივად აშენებდა იმპერიის ხელისუფლებას. და ამის ფონზე ხედავთ, თუ რა ხდება ქართულ საზოგადოებაში. ეს ძლიერი უკვე ბოლო ეტაპზე, მაგრამ თავიდან ძალიან, ასე ვთქვათ, გაფანტული მოქმედებები იწყება საინტერესო პროცესის კვალდაკვალ. ეს არის 1860-იანი, 70-იანი წლები, როდესაც დიდი ცვლილებების ხანადგება ჩვენ საზოგადოებაში, ჩდება ახალი თაობა, რომელსაც აქვს მიღებული ახალი განათლება რუსეთში, თუ ვთქვათ, სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში, ატარებს ახალ ღირებულებებს და აცნობიერებს დიდ პასუხისმგებლობას, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ,
ხედავს, რომ ვთქვათ, ისტორიული განვითარების ლოგიკის გამო ჩვენი საზოგადოება უნდა გადავიდეს ახალ საფეხურზე, უნდა გააცნობიეროს ეს ნაციონალური ერთობა, რომ ჩვენ ვართ ერთი ერის წარმომადგენლები და არა რაღაც პატარ-პატარა ეთნიკური ჯგუფები, რომელსაც რაღაც გადაკვეთის წერტილები აქვს ენის, კულტურის და საერთო ისტორიის სახით. და ამის მთავარი საშენი ელემენტი არის კულტურა, ეროვნული კულტურა, და ეროვნული კულტურის გას, თქვათ, განვითარება არის ის, რაზეც შემდეგ ეფუძნება თითქმის ყველა სხვა მომდევნო ნაბიჯი, ასე თქვათ, ერის თვით განვითარებისთვის. და ეს კულტურის განვითარება გამოიხატება ძალიან ერთხელ მარტივ, მაგრამ ფუნდამენტურ გამოწვევებში. ეს არის ენის, ასე თქვათ, გადარჩენა და განვითარება და გათანამედროვეობა, და სკოლის, ასე თქვათ, მასალიდან გემახსოვრებათ, იგივე ლიტერატურიდან და იგივე ისტორიის კურსიდან, რომ რამხელა დიდი დუღილი იწყება 1860-იან წლებში, როდესაც ახალი თაობის მოღვაწეები ამბობენ, რომ ეს ენა აღარ არის თანამედროვე ენა, რა ენაზე წერთ ჩვენ, და მან ფეხი უნდა აუწყოს ცვლილებას და მაქსიმალურად გასაგებად უნდა ვწეროთ ყველასთვის და დავივიწყოთ ეს ჩამორჩენილი ძველი არქაული სტილი. ეს არის ზუსტად ამ პროცესის ნაწილი. ამას მოსდევს შემდეგ, ასე ვთქვათ, განათლების გავრცელება, ანუ ენა ვერაფრით ვერ განვითარდება და კულტურა ვერ განვითარდება, თუ საგანმანათლებლო ქსელი არ გაჩნდა. ანუ აქ არის დიდი მობილიზება ენთუზიასტების, რომლებიც ცდილობენ ქართულენოვანი სკოლების, კერძო ქსელის ჩამოყალიბებას და წერა-კითხვის გავრცელებას, და ეს არაფრით არ არის მხარდაჭერილი იმპერიის მხრიდან, თუ ხელს არ უშლის, არც ეხმარება არაფრით და მიშვებულია მხოლოდ საზოგადოების, ასე ვთქვათ, თვით მოქმედებაზე. აქ არის ასევე ქართული პრესის განვითარების საკითხი, რომ მასობრივად იყოს, ასე ვთქვათ, ინფორმაციაზე საკუთარ ენაზე ხელმისაწვდომობა, კულტურის ისეთი მიმართულებების, როგორც არის ამ დროს ყველაზე წამყვანი მამობილიზებელი ძალა, ეს არის თეატრი. ანუ ამ დროისთვის პრესას და თეატრს, პრესა და ლიტერატურა, ანუ ეროვნულ ლიტერატურას, თეატრსა და პრესას აქვს ზუსტად ისეთივე დიდი გავლენა და ისეთივე მაკავშირებელი ფუნქცია, როგორც არის დღეს, თქვათ, მედია. ანუ ეს არის მთავარი გადამცემი იდეების, ინფორმაციის ღირებულებების. ანუ ეს არის პირველი ნაბიჯი, რასაც მოსდევს უკვე შემდეგ დიდი კულტურული ცვლილებები ჩვენ საზოგადოებაში. ამის ფონზე არის სხვა სოციალური პროცესები, რასაც ეკონომიკური საფუძველი აქვს, მრეწველობა ვითარდება, რკინიგზის ქსელი ჩდება, რომელიც ანგრევს, ასე თქვათ, ჩაკეტილ სოფლურ ყოფას, და ადამიანები ამოძრავდებიან, თუკი მანამდე მე-19 საუკუნის პირველ ნახევარშიც კი ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე, რომელიც როგორც წესი ცხოვრობდა სოფელში და ამ დროს მოსახლეობის უმრავლესობა ცხოვრობს სოფლებში, შეიძლება დაბადებულიყო და გარდაცვლილიყო ისე, რომ არ გასულიყო საკუთარი სოფლის საზღვრებს გარეთ, არ ქონდა მას არანაირი საქმე ან მოტივაცია, რომ სხვაგან წასულიყო. აი ეს წესრიგი ირღვევა, ძველი, ესე ვთქვათ, წოდებრივი დამოკიდებულების რეჟიმი, ანუ ბატონი და ყმა, ეს უკვე დარღვეულია, და ნელ-ნელა ადამიანები იწყებენ მოძრაობას, გადასახლებას ახალ ადგილებში, ასე ვთქვათ, სამუშაოს ძებნას, ხვდებიან ერთმანეთს, ეცნობიან ერთმანეთს, ანუ ეს არის დიდი ცვლილებების დრო. და ყოველივე ამის ფონზე უკვე საზოგადოებაში ჩნდება ესეთი განწყობა, რომ ჩვენ ვართ ერი, ჩვენ გვჭირდება ეროვნული კულტურის განვითარება, და ამისთვის უკვე ინსტიტუციური გარემო უნდა არსებობდეს. ანუ რაღაცა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი აპარატი უნდა იდგეს ყოველივე ამის უკან, რაც უკვე მე-19 საუკუნის ბოლოსთვისაც კი, ამაზე ოცნებაც კი არ გამოდის, რადგან აი ამ ადრენახსენები დიდი რეფორმების ხანაში რუსეთის იმპერიაში, როდესაც ელემენტარული თვითმმართველობა მიეცა მხარეებს და ქალაქებს კავკასიაში და სხვა არარუს მხარეებში, იმპერიის ცენტრმა არაფრით არ დაუშვა ამ ძალიან შეზღუდული ფორმალური თვითმმართველობის დანერგვა, ასე ვთქვათ, რეგიონებში. ქალაქებს მიეცა თვითმმართველობა, თუმცა ქალაქები ამ დროს არის ძალიან მრავალეთნიკური, შედარებით მცირერიცხოვანი, არ არის ისე, როგორც დღეს არის, რომ 50%-ზე მეტი უკვე ქალაქებში ცხოვრობს პირიქით. ანუ ეს დიდად არ ახდენს გავლენას ერთიან ორგანიზმზე, გარკვეული მხარის თუ ერის, ოღონდ არაფრით არ დაუშვა იქ, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა ცხოვრობდა და ძალიან განიცდიდა აი ამ ყოველდღიურ პრობლემებს და საჭიროებებს, რომ მათ მისცემოდათ ელემენტარული თვითმმართველობის უფლება ერობის სახით, რომელსაც ძალიან ბევრი ნაკლი ჰქონდა. ამაზე ლაპარაკი შორს აბუყანს, იმიტომ რომ ეს არის სპეციფიკური საკითხი. ანუ თვითმმართველობაში შეიძლება, ანუ ყოფილიყო არჩეული ადამიანი, რომელსაც ჰქონდა გარკვეული ქონებრივი ან წოდებრივი ცენზი. ანუ ეს ყველასთვის არ იყო, ყველას არ შეეძლო
შეეძლო ხმა მიეცა, ყველას არ შეეძლო ყოფილიყო არჩეული და ესეთ არასამართლიანად, ანუ უმცირესობისთვის არსებულ თვითმმართველობასაც კი არ ქონდა დიდი უფლებები. ის მაინც კონტროლდებოდა, ესე ვთქვათ, ცენტრალიზებული მთავრობის მიერ და მისი გადაწყვეტილება არაფრით არ იყო ძალის მქონე, თუკი მას აი ეს ბიუროკრატიული აპარატი არ დაატასტურებდა. ანუ ამ მოცემულობაში უკვე ქართული საზოგადოება ხვდება, რომ სანამ ზემოდან წყალობა წამოვა, ადრე თუ გვიან გვეღირსება ეს ერობა და თვითმმართველობა, თვითონ უნდა გააკეთონ რამე. ან დაივიწყონ ეს, ასე ვთქვათ, ოცნება, რომ იმპერია მოწყალებას გაიღებს და თვითონვე უნდა იმუშაონ სამი ძირითად მიმართულებით. ეს არის კულტურული თვითმმართველი საზოგადოების განვითარება და ამის უამრავი წარმატებული მაგალითია, როგორც დიდი და, ასე ვთქვათ, გრანდიოზული ქსელის არსებობა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების, ასევე სახალხო ბიბლიოთეკების ქსელების, ასე ვთქვათ, თეატრალური ადგილობრივი დასების ჩამოყალიბების, ასე ვთქვათ, საქმეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე არის ეს სამეურნეო კულტურული, სამეურნეო ეკონომიკური გაერთიანებები, ანუ ეგრეთ წოდებული კოოპერაციული კავშირები, რომელთა ბუმი იწყება უკვე 19 საუკუნის ბოლოს და განსაკუთრებით 1910-იან წლებში. ეს არის სამეურნეო კავშირები სოფლების და მხარეების დონეზე, როდესაც ბევრი ადამიანი შეკავშირება მათი ქონებრივი, ასე ვთქვათ, ძალების გაერთიანება და აი ამ სისტემის ჩამოყალიბება ძალიან დიდ შეღავათს აძლევს მათ, რომ პროდუქციის მოძიებაში, იარაღების, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენისას, ან პირიქით საკუთარი მოწეული მოსავლის გასაღებისას, მაქსიმალურად გამოირიცხონ ზედმეტი დანაკარგი. ანუ გამოირიცხება აქ უკვე შუამავალი, თქვათ, კერძო მოვაჭრე, რომელიც მოდის მასთან, უფრო მცირე ფასად ყიდულობს პროდუქტს და შემდეგ უფრო ძვირად ყიდის. ეს არის მისი მოგება და მეტი ადამიანების გაერთიანების და შიდა სტრუქტურის ჩამოყალიბების შედეგად, ანუ გაცილებით მეტი მოგება რჩება ამ ტიპის კოოპერაციულ გაერთიანებებს. ანუ ეს პროცესი მიდის, თუმცა შეიძლება წარმოიდგინოთ, რამდენად ძიმე არის მსგავსი პრაქტიკის დანერგვა და განვითარება 1917 წლამდე, რადგან ეს ეხება ძირითადად სოფლის მოსახლეობას ყველაზე მწვავედ და სოფლის მოსახლეობა არის უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში. გლეხების უმრავლესობას არ აქვთ სამკმარისი მიწა, იმის მიუხედავად, რომ ბატონყმობისაგან გათავისუფლდნენ, ისინი გათავისუფლდნენ არასაკმარისი მიწით, სიმბოლური მიწის ფართებით და 1917 წლამდე მათ უმრავლესობას ჯერ კიდევ ვერ ჰქონდა გამოსყიდული ყოფილი მემამულისგან საკმარისი მიწის ნაკვეთები. მათ აქვთ უამრავი სახელმწიფო გადასახადი, ასე რომ ძალიან მცირე რესურსი რჩება მას თვითგადარჩენისთვის. ეს ერთი, რომ წლიდან წლამდე თავი გამოიკვებოს და მეურნეობა არ დაიქცეს და თვითონ მშიერი არ დარჩეს და დარჩენილი რაღაცა ელემენტარული ნამატი ქონებით მან უნდა შეძლოს მსგავს ინიციატივებში მონაწილეობა. შეგიძლიათ მიხვდეთ რამდენად ძიმე მოცემულობაა. თუმცა ამის გამო ეს პროცესი მაინც არ შეფერხებულა, ამას აღწნაერად შეიძლება პოზიტიურად შევხედოთ ამ გამოცდილებას. ძალიან გმირული, ჰეროიკული მაგალითებია, როგორ მაინც დაუღალავათ ეს ენთუზიასტები და სხვადასხვა სოფლების და მხარეების მოსახლეობა მაინც ახერხებდა შეკავშირებას და საკუთარი პრობლემების მოგვარებას. თუმცა ამ დროს უკვე 1917 წელს რუსეთის იმპერია იშლება და საზოგადოებას აქვს ესეთი საინტერესო მდგომარეობა, რომ ერთი მხრივ გაქრა ეს ყოველგვარი წინაღობა, ანუ ეს, ვთქვათ, ბიუროკრატიული, პოლიციური, ვთქვათ, რეაქციული რეჟიმი, რომელიც ყოველთვის ეჭვის თვალით უყურებს ქვემოდან წამოსული ინიციატივებს, განსაკუთრებით სხვა ერებს შორის, და ავიწროებს მას და თუ არ ეხმარება ხშირად პირიქით ბლოკავს და ხელს უშლის პოლიტიკური მოტივებით, აპატიმრებს ინიციატორებს და ძალის გამოყენებით აუქმებს მსგავს ორგანიზაციებს. ეს უკვე გაქრა, თავისუფალი ხარ, ახალი სახელმწიფოს ჩამოყალიბების იმედია ყველას და ეს არის დრო, როდესაც მაქსიმუმი უნდა გააკეთოს ყველამ. თუმცა ამას ძალიან ძიმე, ვთქვათ, პრობლემად უდგას წინ ის რეალობა, რა დროსაც დაიშალა რუსეთის იმპერია. ეს არის პირველი მსოფლიო ომის დასასრული. პირველმა მსოფლიო ომმა კატასტროფული შედეგები მოიტანა ყველა მის მონაწილე მხარეს შიდა ეკონომიკურ და ადამიანურ რესურსებში. კავკასიაც იყო ფრონტის პირა მხარე. დღეს არავინ არ იცის, რამდენი 1000 ადამიანი იყო მობილიზებული კავკასიიდან და საქართველოდან, როგორც ჯარისკაცი. ეს არის მინიმუმ 10000-ობით
ახალგაზრდა ჯანღონიცავზე გლეხი, რომელიც გამოეთიშა, ისედაც ძიმე მდგომარეობაში მყოფ ოჯახებს და მეურნეობებს, წლების განმავლობაში დაიღუპა, დასახიჩრდა, უგზო-უკვლოდ დაიკარგა. რამხელა დარტყმა იყო ეს ეკონომიკაზე, ამან მოშალა უკვე არსებული აი ეს ინიციატივების ძალიან დიდი ნაწილი, გააჩინა სასურსათო კრიზისი, გააჩინა დიდი ქაოსი და არეულობა ყველგან. ანუ ეს არის ორმხრივი, ასე ვთქვათ, დადებითი და უარყოფითი გარემო, რაში როგორც ხდება საზოგადოება ნანატრ თავისუფლებას 1917 წელს. ანუ ეს გარდამავალი ხანა 17 წლის მარტიდან, როდესაც რუსეთის პირველი რევოლუცია ხდება, კი, შემდეგ უკვე ოსმალეთის შეტევა იწყება, ეს უკვე 1918 წლის დასაწყისია, მანამდე ბოლშევიკური გადატრიალება, რუსეთის სამოქალაქო ომის დაწყება. ანუ ეს არის ნაბიჯ-ნაბიჯ პროცესი, როდესაც ჯერ იმსხვრევა ილუზია, რომ ახალი რუსეთის იმპერიის მემკვიდრე ისევ ერთიანი რუსული სახელმწიფო იქნება, ოღონდ დემოკრატიული და ის ყველა ერს მისცემს გარკვეული თვითგამორკვევის უფლებას ფედერაციის პრინციპზე ან სხვა ტიპის პრინციპზე და ყველა იქნება კმაყოფილი და ბედნიერი, იმიტომ რომ ამ თვითმმართველობის და ეროვნული კულტურის განვითარების გარანტიები ეკნება. ეს იმედები დაიმსხვრა ბოლშევიკური გადატრიალების და რუსეთის პირველი კანონიერად არჩეული პარლამენტის დამფუძნებელი კრების გარეკვის შემდეგ 1918 წლის პირველ რიცხვებში იანვრის ბოლშევიკებმა უბრალოდ სხდომ პირველი სხდომის დასასრულს გამოუცხადეს მათ, რომ მორჩა თქვენ არავინ არაფერს აღარ გეკითხებათ. შემდეგ არის ილუზია, რომ სამხრეთ კავკასია შეძლებს, რომელიც ემიჯნება ბოლშევიკურ რუსეთს და ამბობს, რომ ის არაფრით არ მიიღებს მათ მმართველობას, ცდილობს დამოუკიდებლად განვითარდეს და დაიცვას თავი უკვე ოსმალეთის აგრესიისგან. სამხრეთის ფრონტიდან მოიხსნა ყველა რუსული ნაწილები და გააშიშვლა ეს ტერიტორია და კავკასია დარჩა პირისპირ ოსმალეთის ყილებამდე შეიარაღებული არმიის. ეს, ასე ვთქვათ, ილუზიაც დაიმსხვრა და ნაბიჯ-ნაბიჯ ყველა სამხრეთ კავკასიის ერი, მათ შორის საქართველო, მივიდა აუცილებლობამდე, რომ მხოლოდ საკუთარ ძალებზე დაყნობით, მხოლოდ თვითონ ეზრუნა საკუთარ გადარჩენაზე. ეს ხდება 1918 წლის 26 მაისს, აქედან იწყება ათვლა საქართველოს დამოუკიდებელი განვითარების. თუმცა პროცესები თვითმმართველობის რეფორმის კუთხით, რაც არის მთავარი თემა ჩვენი საუბრით, იწყება 1917 წლის პირველი ნახევრიდანვე. თუმცა ამას აქვს, ესე ვთქვათ, ძალიან სტანდარტული, დროში გაწერილი სახე, მუშავდება იდეები, როგორი უნდა იყოს ახალი თვითმმართველობა, იქმნება დებულებები, თუმცა რეალობაში ამის განხორციელება არ ესწრება და როგორც კი დამოუკიდებლობას აცხადებს საქართველო, ის უკვე ახალი პირობების გათვალისწინებით იწყებს მუშაობას აი ამ რეფორმის ჩატარებისთვის. რაში გამოიხატება ხა ამ რეფორმის 3-4 მთავარი, ესე ვთქვათ, ახალი სიტყვა? ანუ ერთი მხრივ ეს არ იყო რაღაცნაირად, ვთქვათ, ველოსიპედის გამოგონება და აბსოლუტურად ჩვენთვის რაღაცა ჩვენს საზოგადოებაზე მორგებული მოდელი. ანუ განწყობა მაშინ საზოგადოებაში ყოფილი რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე ზოგადად იყო, რომ ახალი ცხოვრება, ახალი დემოკრატიული სახელმწიფო უნდა იყოს მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი და სამართლიანი ყველასთვის. ამიტომ არავის არეპარებოდა ეჭვი, რომ უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, თანაბარუფლებიანობა ყველა მოქალაქის, ყველას უნდა შეძლებოდა პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა, ყველას უნდა შეძლებოდა ხმა მიეცა და ყოფილიყო არჩეული. ამიტომ საბაზისო პრინციპები იყო ისეთი, რომელიც დღესაც კი არის ფუნდამენტური დემოკრატიული სახელმწიფოსათვის. ოღონდ თვითმმართველობის დონეზე რაში გამოიხატებოდა ინოვაციური მიდგომა მაშინდელი რესპუბლიკის ხელმძღვანელობის? ანუ სახელმწიფოს მოდელი შესახებ არ იყო დიდი კითხვები, რომ ეს შეიძლება იყოს გარდა რამე სხვა, გარდა უნიტარული ქვეყნისა, ანუ რომელიც არის ერთიანი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ფედერალიზაციის გარეშე, რომელიც როგორც წესი დიდი ტერიტორიის მქონე სახელმწიფოებს ჭირდება. თუმცა ამის შიგნით, ვთქვათ, პოლიტიკური ელიტა და ყველა აქტიური მოქალაქე აცნობიერებდა იმ მთავარ საკითხს, რაც აცლეულების განმავლობაში იდგა მანამდე როგორც პრობლემა, რომ მოსახლეობის უმრავლესობა არის სოფლის მოსახლე, გლეხი, მეურნე, მას სჭირდება ორი რამე: მიწა და პოლიტიკაში, ანუ მართვაში თავის, ასე ვთქვათ, უშუალო საჭიროებების დონეზე ჩართულობა. ანუ ეს ორი უმწვავესი საკითხი იყო. პირველ რიგში ეს მოხერხდა მიწის რეფორმის გატარების გზით, ანუ ეს არის უკიდურესად საინტერესო ნაბიჯი პირველი რესპუბლიკის, ანუ ცალკე კვლევა და ლექცია არის საჭირო, მარტივად რო ვთქვათ, ყველა მიწის ფონდი და რესურსი გადავიდა სახელმწიფოს განკარგულებაში, მან ჩაატარა დიდი აღრიცხვა ამ ფონდის და ყოფილ დიდ მიწათმფლობელებს დაუტოვა გარკვეული ნორმა,
რომ მათ შეძლებოდათ გაეგრძელებინათ დამოუკიდებლად არსებობა და მთელი ეს დარჩენილი მიწის ფართი დანაწილდა საშუალო, ასე ვთქვათ, მიწის ფართებად, რომელიც გადაეცა საკუთრებაში ყველა სოფლის მოსახლეს, როგორც მინიმუმი გარანტია მათი მეურნეობის განვითარებისთვის და დარჩენილი მიწის ფონდის, ასე ვთქვათ, რაც დარჩა სახელმწიფოს განკარგულებაში, გლეხებს შეეძლოთ საკმაოდ შეღავათიან ფასებში მაშინვე ან წლების განმავლობაში შეესყიდათ ახალი მიწის ნაკვეთები და გაეფართოვებინათ თავიანთი მეურნეობა. ანუ ამან გააჩინა სტაბილურობის შეგრძნება სოფლებში და მოსახლეობის უმრავლესობაში, რომ მათ მიიღეს ის, რასაც დიდი ხნის განმავლობაში ელოდნენ, კერძო საკუთრებაში მიწა. ეს იყო გარანტია მომავლისთვის, რომ მათ შეეძლებოდათ დამოუკიდებელი მეურნეობის განვითარება. ეს ერთი, თუმცა მეორე უფრო ფუნდამენტური საკითხი იყო, რომ სოფლის მოსახლეობა მთელი ამ საუკუნის განმავლობაში იყო მოწყვეტილი გადაწყვეტილების მიღების პროცესს. მათ, როგორც წესი, არავინ არაფერს არ ეკითხებოდა. ერთადერთი ელემენტარული გზა იყო სოფლის კრების ჩატარება, სადაც გარკვეულ ფუნდამენტურ საკითხზე ფჭობდნენ სოფლის მოსახლეები, ირჩევდნენ მამასახლის, თუმცა ამით მთავრდებოდა ყველაფერი. მამასახლის და სოფელს თავისი ნებით, თავისი სოფლის ფარგლებში დიდად არაფერს გადაწყვეტა არ შეეძლოთ. და აი ამ თვითმმართველობის ახალმა მოდელმა ამის გამოწვევა იყო, რომ კონკრეტულ სოფლის მოსახლეს გარკვეული თანამონაწილეობა უნდა მიიღო საკუთარი სოფლის თემის თუ მხარის, ასე ვთქვათ, განვითარებისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებებში. ამიტომ დაფუძნდა ორი დონე თვითმმართველობის: ერთი სამხარეო, ანუ სამაზრო რეგიონის გაგებით დღევანდელი, და მეორე თემების, ანუ ეს არის ერთი დიდი ან რამდენიმე პატარა ერთმანეთთან დაკავშირებული სოფლის გაერთიანება. ანუ ეს ორი საშენი ელემენტი იყო თვითმმართველობების, თუმცა ამ ძიმე გარემოს გამო ეს პროცესი ჩატარდა ცოტა სხვანაირად. წესით, ანუ თვითმმართველობის ორგანოების არჩევნები, ანუ ყველა სოფლის მოსახლეს უნდა აერჩია გარკვეული რაოდენობის წარმომადგენელი, რომელიც იქნებოდა როგორც საბჭო ადგილზე, დღევანდელი, ასე ვთქვათ, მინი პარლამენტის მოდელით. ისინი აირჩევდნენ აღმასრულებელი ხელისუფლების როლს, რამდენიმე ადამიანის შემადგენლობით, რომელიც ხელში გადავიდოდა ფუნქცია მიღებული გადაწყვეტილების განხორციელების, და შემდეგ უკვე ამ სოფლის დონეებზე და თემების დონეებზე ამ არჩევნების შემდეგ უნდა ჩატარებულიყო რეგიონის დონეზე, ასე ვთქვათ, ანალოგიური არჩევნები. თუმცა აი ამ კრიზისული პერიოდის გამო, 2018 წლის დასაწყისისთვის, როდესაც დამოუკიდებლობა ახალი გამოცხადებულია, ჯერ მიწის რეფორმა მიდის, ქაოსი და არეულობა ომების გამო, მოხდა პირიქით, ჯერ რეგიონების დონეზე ჩატარდა სარეგიონო თვითმმართველობების არჩევნები და შემდეგ უკვე დაიწყო ქვედა დონეზე თვითმმართველობების დაკომპლექტება. რაში გამოიხატებოდა ახლა მთავარი გარანტიები ამ თვითმმართველობის განვითარების და წარმატების საფუძვლისთვის? ანუ ეს იყო უფლებამოსილებები, ანუ რა უფლებები მიეცათ მათ თვითმმართველობის კუთხით და რა გარანტიები, ანუ რესურსი ამისთვის. და აქ იყო ის ნაბიჯი, რომელიც დღესაც ხშირად გაკვირვებას იწვევს თავის გაბედულებით, რომ სახელმწიფომ გამოაცხადა ძალიან მარტივი რამ, რომ რესპუბლიკა არის თვითმმართველობების ჯამი. ანუ ქვეყნის შენება იწყება ქვემოდან. ანუ მისი მთავარი ღირებულება არის ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სოფლად, ის უნდა მონაწილეობდეს თავისუფლის დონეზე მისი საჭიროებების მოგვარებაში, მისი წარმომადგენლები ასე უნდა განსაზღვრავდნენ პოლიტიკის და ეკონომიკის საკითხებს რეგიონის დონეზე, და შემდეგ უკვე ამისი ზედნაშენი იქნება რესპუბლიკის მთავრობა და მისი პარლამენტი. ანუ ეს ხედვა ქონდა მაშინდელ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, თელ სპექტრს, და ამის გამო მათ ქვეს ესეც საინტერესო რამ, რომ თვითმმართველობა არ არის მხოლოდ თვითმმართველობა. ანუ თვითმმართველობა არის, ასე ვთქვათ, მეორე, ასე ვთქვათ, ეტაპის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სტრუქტურა სახელმწიფოში, როგორც წესი. ანუ ეს არის თვითმმართველობა, იმიტომ რომ მას აქვს გარკვეულად შეზღუდული ფუნქციები. ის არის კონცენტრირებული ადგილობრივი საჭიროებების მოგვარებაზე. ანუ რაც არის სპეციფიკურად ადგილობრივი საჭიროებები, რაც ადგილობრივმა მოსახლეობამ უკეთ იცის, ვიდრე ცენტრმა, და მასვე შეუძლია, თუ კი შესაბამისი დაფინანსება ექნება, ადგილზევე მოაგვაროს ეს საჭიროება და არ დაელოდოს აი ესე ვთქვათ ცენტრიდან რაღაც გადაწყვეტილების მიღებას. ანუ ესე განიხილება. და პირველი რესპუბლიკის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურმა აზმა თქვა, რომ ამასთანავე ეს უნდა იყოს მართველობის ორგანო. ანუ ცენტრმა მაქსიმალურად ყველა შესაძლო ფუნქცია უნდა გადასცეს რეგიონებს, ქალაქებს და სოფლების, ანუ თემების
ასე ვთქვათ, თვითმმართველობის ორგანოებს და დაიტოვოს თავის განკარგულებაში მხოლოდ აი საკვანძო მნიშვნელობის საერთო საკითხები, ისეთი როგორც არის საგარეო პოლიტიკა, ისეთი როგორც არის ქვეყნის თავდაცვა და უსაფრთხოება და ისეთი როგორც არის ფინანსური, ან ერთიანი ფინანსური და ეკონომიკური სისტემის ჩამოყალიბება. სხვა ყველაფერი უკვე გადაეცა ის ფუნქციები, რაც დღესაც სახელმწიფოს ცენტრს აქვს ხელში და ბევრ ქვეყანაში ასე არის, გადანაწილდა ამ ორ დონეზე თვითმმართველობების. ანუ ისეთი ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, სფერო, როგორც არის განათლება, ანუ მთელი ახალი სასკოლო სისტემა გახდა თვითმმართველობების კომპეტენცია და ისინი ამუშავებდნენ და აკონტროლებდნენ და წარმართავდნენ ამ საგანმანათლებლო რეფორმის ძირითად ნაწილს და ისეთი წმინდა და ხელშეუხებელი სისტემა, რაც შეიძლება დღეს გეგონათ, როგორც არის პოლიცია, მასობრივი ტერმინით მილიცია, ესეც გადავიდა თვითმმართველობების განკარგულებაში. ანუ ქალაქის პოლიცია ექვემდებარებოდა საქალაქო თვითმმართველობებს, ის, ასე ვთქვათ, ნიშნავდა პოლიციის უფროს და აკონტროლებდა მის მუშაობას, რეგიონების დონეზე, ასე ვთქვათ, სამაზრუერობები აკეთებდნენ იგივეს და სათემო დონეზე სათემო პოლიციის სტრუქტურებსაც ადგილობრივი თვითმმართველობა კურირებდა. და შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც დღევანდელი გაგებით გონია მთავარი სამინისტრო და მონსტრი, რომ ის არის ყველაფრის მაკოორდინირებელი, მაშინ იყო რეალურად ის, რაც უნდა იყოს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მისტრო, ანუ უზრუნველყოფდა ამ სისტემების ერთმანეთთან კავშირს, ამარაგებდა მათ საჭირო ინფორმაციით, ინსტრუქციებით და მხოლოდ საერთო ეროვნული უსაფრთხოების, ანუ უშიშროების აპარატი ჰქონდა მას საკუთარ, ასე ვთქვათ, ხელში დატოვებული, როგორც აი ძალოვან სტრუქტურებს, ასე ვთქვათ, საბჭოთა ტერმინოლოგიით, როგორც დღეს ეძახიან, მხოლოდ ეს იყო მისთვის. ანუ ეს არის ძალიან გაბედული მოდელი და როდესაც კამათი მიდიოდა თუ რა მოდელი უნდა ქონდეს ქართულ რესპუბლიკასაც 1918 წელს, იყო ესეთი კამათი, რომ ავიღოთ ევროპული მოდელი თვითმმართველობების თუ რამე სხვა. და შინაგან საქმეთა მინისტრი გამოვიდა ესეთი ძალიან კატეგორიული სიტყვით, რაც იყო ყველასთვის ნიმუში, რომ აი სახელმწიფო ესე ხედავს ამ საკითხს, რომ ევროპული თვითმმართველობების მოდელი, რაც მაშინ იყო, მაინც არის უფრო ცენტრალისტური მოდელი. ანუ ცენტრალური ხელისუფლება მაინც აქტიურად უყურებს, აკონტროლებს და ხშირად ერევა ადგილობრივი თვითმმართველობების გადაწყვეტილებაში. და ჩვენ პირიქით, ჩვენ ხვდებით, რომ რესპუბლიკა შენდება ქვემოდან, ამიტომ ჩვენ უნდა ავიღოთ ამერიკული მოდელი, სადაც მთავარი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ელემენტი არის თემი, ანუ ქვედა დონის თემი. თუ თემში ყველაფერი თავის ადგილზეა, თუ თემი ჯანსაღია და იქ ვითარდება კულტურა ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტილებების მიღების, ეს უზრუნველყოფს მერე მთელი ამ, ასე ვთქვათ, რესპუბლიკის სისტემის სიჯანსაღეს და უსაფრთხოებას. და მეორე ნაბიჯი, რაც გადაიდგა, რომ ეს სისტემა ყოფილიყო სიცოცხლის უნარიანი, ეს იყო მისთვის ფინანსური გარანტიების მიცემა. ანუ ვერანაირი გადაწყვეტილება და ვერანაირი რაღაც დადებითი პროცესი ვერ განვითარდება ვერსად, თუ კი ამის უფლება ქაღალდზე გაქვს, ყველა გეუბნება, რომ კი შენ შეგიძლია გააკეთო რამე, ოღონ ამის შესაბამისი რესურსი, ფულის ან გარკვეული, ასე ვთქვათ, ფიზიკური თუ სხვა რესურსის სახით არ გაგაჩნია. ამიტომ განისაზღვრა, რომ სახელმწიფო გადასახადები, რაც დარჩა და ძალიან, ასე ვთქვათ, სტანდარტული ფორმით უმრავლესობა გლეხობის გათავისუფლდა ადრე არსებული ბევრი გაუგებარი და ზედმეტი გადასახადებიდან და ეს გადანაწილდა სამართლიანად, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი ადგილზე მოკრებილი გადასახადების სოფლებში რჩებოდა სოფლის თვითმმართველობას, მასზე ცოტა უფრო ნაკლები, ოღონდ რეგიონის დონეზე საკმაოდ ბევრი რჩებოდა რეგიონულ თვითმმართველობას და ქალაქებს და ცენტრალურ ბიუჯეტში მიდიოდა შემდეგ ამ ცენტრალური ფუნქციებისთვის საჭირო და საკმარისი, ასე ვთქვათ, რესურსი. ანუ ამის ფინანსური გარანტიებიც ჩაიდო თვითმმართველობის განვითარებისთვის. კონკრეტული შედეგი, რამდენად წარმატებული ან წარუმატებელი იყო ეს, კიდევ დამატებით კვლევას მოითხოვს, იმიტომ რომ ჩვენი კვლევა იყო ზოგადად სისტემის რეფორმის ანალიზზე მიმართული. ამ დროს არსებობს 20 სარეგიონული თვითმმართველობა სამაზრო მთელ საქართველოში, 26 ქალაქის თვითმმართველობა და 3000-მდე თემის თვითმმართველობა. ანუ წარმოვიდგინეთ, რამხელა დრო და რესურსი უნდა თითოეული თუნდაც ქალაქის და მხარის რეგიონის დონეზე მათი მუშაობის წარმატების შეფასებას. აქ არის ორი მნიშვნელოვანი მომენტი, რითაც შეგვიძლია დავასრულოთ ეს, ასე ვთქვათ, ამ რეფორმის არსებობა. ერთი,
რაც ჩანს ძალიან ცხადად და თვალნათლივ, თვითმართველობის რეგიონული თვითმართველობები იყვნენ ძალიან წარმატებული და ასე ვთქვათ მობილიზებული იქ, სადაც მას ჰქონდა მანამდე საფუძველი. ანუ მთელი ეს პროცესები, რასაც ვლაპარაკობთ 1917 წლამდე, სადაც კი მანამდე მიდიოდა ეს მობილიზაციის ცდელობები, არსებობდა ადგილობრივი ინიციატივების საფუძველზე კულტურული თუ სამეურნეო დაწესებულებები, იქ უკვე ელემენტარულ დონეზე საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი მოსახლეობის იყო მზად, რომ აი ეს პასუხისმგებლობა აეღო და უკვე სრულფასოვნად ჩაბმულიყო ახალი რესპუბლიკის მშენებლობაში. სადაც მანამდე ეს პროცესი შეფერხებული იყო ან არ იყო კარგად განვითარებული, იქ ძალიან გაუჭირდა თვითმართველობებს. ეს ერთი, და მეორე, რაც აძნელებდა მათ მუშაობას, ეს იყო აი ეს ხსენებული საყოველთაო ეკონომიკური კრიზისი პირველი მსოფლიო ომისგან გამოწვეული. ანუ ისედაც მცირე რესურსები იყო, ისედაც ძალიან მოუსავლიანი წლები იყო და რეალურად, ანუ ფინანსური რესურსის ამოღება სახელმწიფოს, რომელიც გადასახადების სახით უნდა შეეკრიბა და ფულის სახით უნდა დაებანდებინა ისევ თვითმართველობის განვითარებისთვის, იყო ძალიან ცოტა. ამიტომ სახელმწიფოს უწევდა ესე ორად გახლეჩა. ერთი მხრივ ისტოვებდა რესურსს თვითმართველობისთვის, მაგრამ მას კიდე დამატებით უწევდა, რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან ისე უკან და უკან გადმოერიცხა საჭირო და აუცილებელი ასე ვთქვათ ფინანსები. ანუ ამ კრიზისის და პირველი წლების განვითარების სიძნელეების გამო, რაც გასაგებია და ფაქტია და ვერაფერ ამას ასე ვთქვათ პოლიტიკური გადაწყვეტილება ვერ შეცვლიდა, ჯერჯერობით იყო პროცესი, რომ როცა რეალურად წარმატებულმა თვითმართველობამ და სავარაუდო წლების მერე, რომ არა საბჭოთა ოკუპაციას ასეც იქნებოდა, მან უნდა ასე ვთქვათ არჩინოს და ასე ვთქვათ დაასუბსიდიროს ცენტრი, ანუ თუ კი ქვეყანა წარმატებულია და პროდუქციას ქმნის და ეს მოდის თავისთავად ქვემოდან, მან უნდა უზრუნველყოს შემდეგ უფრო და უფრო მეტი საერთო ქონების დაგროვება ცენტრში. აქ ხდებოდა პირიქით, რომ ცენტრს უწევდა ისევ და ისევ დასუბსიდირება, ანუ დამატებითი რესურსის უკან დაბრუნება რეგიონებში, და ამას ის ყოველთვის აკეთებდა უკიდურესი გაჭირვების მიუხედავად, აცნობიერებდა თუ სოფელში და რეგიონში უკმარისობა ექნებოდა, რაღაცას ფული დააკლებოდა, რაღაცა პრობლემა გაჩნდებოდა, ეს ნიადაგს გამოაცლიდა საერთოდ მთელი რესპუბლიკის წარმატება საგარეო თუ სხვა მთავარ პოლიტიკურ პროცესებში. ანუ ეს არის სურათი, რომელიც იყო პირველი რესპუბლიკის დროს. აქ ჩანს რამდენად მკაფიოდ აზროვნებდა მაშინდელი პოლიტიკური ლიდერების და მთელი პოლიტიკაში ჩართული ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის, რამდენად გაბედული ნაბიჯები გადადგეს მათ თვითმართველობისკენ, რამდენად წარმატებული იყო, და არის ერთი მომენტი, რომ თუ შევხედავთ აი მაგალითად საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ, როდესაც 1924 წელს ანტისაბჭოთა აჯანყება მოხდა, რომელი რეგიონები იყვნენ ყველაზე აქტიური მასობრივად ჩაბმული აჯანყებაში და წარმატებული, და შევხედავთ 1918-21 წლებში თუ რომელი რეგიონული თვითმმართველობები იყვნენ ძალიან მობილიზებული და აქტიური, პრინციპში ეს არის ერთ-ერთზე. ანუ რეალობაში მოსახლეობის მიერ თვითმმართველობის კულტურის, ვთქვათ, გამოყენებამ, სახელმწიფო შენობაში მონაწილეობის მიღებამ, ზუსტად უკვე საბჭოთა ოკუპაციის შემდეგაც გააჩნია ძალიან დიდი შიმშილი და გაგება, რომ რა არის ეს, ვთქვათ, ბოლშევიკური დიქტატურის რეჟიმი, და ამანაც გააჩნია კულტურა აი მობილიზების, რომ ზუსტად იმ რეგიონებში ძალიან ადვილად მოახერხა საზოგადოებამ შეერაღებული გზით შეკავშირება და დამხობა რამდენიმე დღის და ერთი კვირის განმავლობაში საოკუპაციო რეჟიმის. ანუ ეს არის ძირითადი ძალიან მოკლე ვთქვათ აქცენტები, რაც შეგვიძლია ვთქვათ პირველი რესპუბლიკის თვითმმართველობის გამოცდილებაზე. წინ არის კვლევები, როგორც ერთხელ ვთქვი, კონკრეტული რეგიონის დონეზე რა ხდებოდა, ვინ იყვნენ რეგიონული ესე ვთქვათ თვითმმართველობის წარმომადგენელი დეპუტატები, სათემო დონეზე ვინ იყვნენ დეპუტატები მაშინ, და რა ხდება ქალაქების თვითმმართველობის კუთხით. ასე რომ ესეც არის ნიმუში იმისა, თუ რამდენი რამე არის საკვლევი და გასააზრებელი ამ პატარა პერიოდში. ამ 100 წლის შემდეგ. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.